De facto, სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებულმა მესაზღვრეებმა ოკუპირებული ახალგორის პერიმეტრზე სოფელ ახმაჯის სიახლოვეს ორი ადამიანი დააკავეს. ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით დაკავებულები ახალგორის მილიციის შენობაში იმყოფებიან, თუმცა იგეგმება მათი ცხინვალის იზოლატორში გადაყვანა. ახალგორის მუნიციპალიტეტის გამგებლის ნუგზარ თინიკაშვილის განცხადებით, დაკავებულები ახალგორის მცხოვრებლები არ არიან და უცნობია ოკუპირებული ტერიტორიის პერიმეტრზე რისთვის გადაადგილდებოდნენ. გავრცელებული ინფორმაციით დაკავებულები სოფელ უკამის მცხოვრებლები არიან. შეშაზე იყვნენ გასულები რა მოსაგურეობლად, ხმელი შეშაუნა მოეგროვებინათ. ო და აი ზუსტად იმ დროს საიდან გამოჩდნენ საზღვარი იქ აისია რომ ვერ გაიგენ ჩვენია თუ იმათია. აღნიშნული არ არის, არც მართულ ხელართები არ არის გამგული. უბრალოდ ეხლა აკეთებენო იმ მართულ ხელართებს ტელეფონები ჰქონდათ ამ ბიჭებს, მაგრამ ეთქობა ჩამოართვეს, რომ აქედან ზარი გადის და ისინი არ აკვასუხობენ და მე ისევ თვითონ იმ ოსებმა დაგვიკავშირდნენ, რომ ჯარიმაა გადასახდელიო და ჯარი მაგ გადაიხადეთ და გამოუშვით. შეშაზე წავიდა სახლისთვის ნივით და ეგე შუა დილით წავიდა. შუა დღისთვის შეგვატყობინეს, რომ მანქანა იყო და არავინ აღარ იყო იქ სოფლიდან, არ ვიცი ვინ ნახა, ეგ აღარ ვიცი დარეკეს. მე რო გადაარეკეს რამე, გითხრეს, რომ ცხინვალშიაო გადაყვანილიო. ვრეკავთ, ზარი გადის, არავინ არ იღებს ტელეფონს.